სიგარეტი არ გააქვთ? გვაქვს. ი როგორ არის აგერა? ნემეთ. პროგრამდანაც გავთონთან. ნელსპილად მარხეთს რაღაც. შავი კითხე შეფარდაი. თავი მტკივა და შპილკებს ვერ ვატარე ხა. ეს ნევის ბრალეთ. ვარ გატულა. არ გაფთო რეგეც გემის კაპიტანია. რაშვაშია გემი? დედამიწა არის ყევა გონია? ირყევა. ის ახალდონ თამარ პრემიები ხო არ არის? შეიძლება იყოს, შეიძლება არა. ხელფასი? არა. შეგულების ფული? ფული არის, მაგრამ დირექტორის ხანდაა და. ახალდონ თამარ უწყვეტად ხელი მოწერილია. ახტებული ესე რაღაც დავწეს. ამძანე? ვაიმე. ისევ შემაქანა. სამხო. უკაცრავად რა იგზენი? შემაქანა. არა, საიდანი ყვეს ბიძგი მარჯვნიდან თუ მარცხნიდან? გავიჩინე საიდანი. მაბადიეთ. მიბოძეთ ხელები? რადგინდა ხელები? მომეც რადგინდა ჩემი ხელები? ვინ არის ნეტა? დამანებე. ადამიანს წევა. ვინ არის? ბოშო, ერთ კაცი. განებ თავი, განებ.